გამარჯობა! ამ ვიდეოში თქვენ გაიგებთ, თუ ბაღში სად შეგიძლიათ დააგემოვნოთ უგემრიელესი ნაყინი სანაპიროზე, მხვედრო კაფეებსა და ელეგანტურ ნაყინის რესტორნებში. ჩვენ გაჩვენებთ რვა საუკეთესო ადგილს, სადაც დესერტები არა მხოლოდ გემოთი, არამედ ატმოსფეროთიაც აღფრთოვანებთ. განსაკუთრებით სასიამოვნოა ზღვის ფაერზე გრილი დელიკატესით გამასპინძლება. ბაღში არის დაწესებულებები, სადაც ნაყინს ნატურალური ინგრედიენტებისგან, იტალიური, ფრანგული და ქართული რეცეპტების მიხედვით ამზადებენ. ზოგიერთი კაფე გაგაოცებთ უჩვეულო არომატებითა და ორიგინალური პრეზენტაციით. სკატალოგმა თქვენთვის შეადგინა ყველაზე პოპულარული ნაყინის კაფეების რეიტინგი ტურისტებისა და ადგილობრივების მიმოხილვების საფუძველზე. აღწერილობაში მითითებულია ფასები, მდებარეობა, არომატების ასორტიმენტი და მომსახურების მახასიათებლები. თქვენ შეგიძლიათ მარტივად აირჩიოთ ადგილი, რომელიც შესაფერისია ოჯახური გასეირნებისთვის, რომანტიკული საღამოსთვის ან ქაშქაშა ბურთებით ვიტრინის წინ ფოტოს გადასაღებად. თუ ბაღში ხართ და ზღვასთან ახლოს საუკეთესო ნაყინს ეძებთ, ეს ვიდეო თქვენთვისაა. გადადით ბმულზე, შეისწავლეთ რეიტინგის კატალოგში და გაემგზავრეთ გემრიელ აღმოჩენაში. ზაფხული ძალიან მოკლეა იმისთვის, რომ უარი თქვათ საკუთარ თავს და ტკბილეულზე.